ცხოვრებაში უცხოა, ბევრი ხალხი იყო ცება, ვინც საუბარი მდგომარეობებს ამდენი ხანი აღწელდება. საქართველოს პატარა ქვეყანა ახლა იმას გაუვიდათ ის ხუთწლიანი ომი და ყოველდღიური ტერიტორიის დარღვევა, ეს ცოცავი ოკუპაცია, მაგრამ მე მგონი უკრაინელი ხალხი არ აპატიებს ამ გამხედობას და მოროტებას და აი ეს როგორ ძვალი ტყელზე დაადგება და დაახჩობს ხალხს და საპყრობილეს რუსეთს. Нех жиє шіяш польсько, грузинсько, українське. Нех жиє. Солідаризуємо з вами. Солідаризуємо з вами і жичимо всього найлепшого. Гаумарджоско, грузинсько, значить, шіче вам звичайство. Дякую.